მე ვარ თიკა ბალანჩინი 16 წლის თბილისიდან. არ მიყვარს ერთფეროვნება. მაქვს ჩაცმულობას განსხვავებული, თმაც განსხვავებული და ვცდილობ ყოველთვის რომ მივყვე ჩემს სტილს. X Factor-ში მონაწილეობის მიღება მირჩია ჩემმა საუკეთესო მეგობარმა. მე ვთვლი რომ ჩემ წინ უკვე ვარსკვლავი დგას. მივხვდი რომ მართლა კარგი ნაბიჯი გადავდგე. მე მაქვს შესაძლებლობა, მაქვს ნიჭი, მაქვს სურვილი რომ გადავიდე შემდეგ ეტაპზე და ამას იმედი მაქვს რომ შევწევ. Take a breath, take a deep, calm yourself, it's sesame. If you play for keeps. Take the gun and count to 3. So just pull the trigger as my life flashes before my eyes. I'm wondering, will I ever see another sunrise? So many won't get the chance to say goodbye, but it's too late to think of the value of my life. And you can see my heart beating. Now you can see through my chest. I'm terrified, but I'm not living. No, I know that I must pass this test. So just pull the trigger. თიკა, ძალიან მომწონ ხარ. დგომაც იცი, მოძრაობაც იცი, ცეცხლი გაქვს თვალებში, იცი როგორ უნდა უყურო კამერასაც, როგორ უნდა ეთამაშო, ასე ვთქვათ, ხალხსაც და ესეც დამიჯერე ნიჭია და ყველას არ გააჩნია, ამიტომ ძალიან მომწონ ხარ. ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ რაღაცებს ბოლომდე არ გვაჩვენებ. თიკა არის შემოთავაზება 3-1-ში. ვოკალი, არაჩვეულებრივი გარეგნობა და ამ შემთხვევაში სწორად შერჩეული სიმღერა. მე არც დავფიქრდებოდი სტეფანეს ადგილზე რომ ვიყო, ისე დაგითმობდი შენ ერთ-ერთ სკამს. გასაყარი შემთხვევაა გიორგიმ შეუქო სტეფანეს არჩევანი და მენტორს უსმენთ. მე ვიტყვი რომ დღევანდელ შენს გამოსვლაში მუსიკალურად არ იყო ბოლომდე სუფთად შესრულებული ნოტები, მაგრამ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს ყურადღებას არ აქცევს. ჩვენ ვემსახურებით შოუ ბიზნესს და ჩვენ გვჭირდება ახალი სახეები. მაშასე, სტეფანე, პირველად გეუბნები დღეს, მოვიდა გადაწყვეტილების დრო და შენ დღეს პირველად უნდა მიიღო გადაწყვეტილება. თიკა, რჩება პროექტში თუ მიდის? ეს ადამიანი ჩემთვის არის X Factor. თიკა ბალანჩინი რჩება.